ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე იმედოვნებს, რომ ქართული ოცნება ქართველი ხალხისა და ევროპელი ლიდერების რეკომენდაციებს გაითვალისწინებს. დავით ასათიანი იმ რისკებზე მიუთითებს, რაც რუსული პროექტის დაკანონებას მოჰყვება ქვეყანაში. იურისტი ამბობს, რომ ქვეყნისთვის ევროინტეგრაციის გზა შეუქცევადი პროცესი უნდა იყოს. ევროკავშირის ოფიციალური პირები, რადგანაც ვეუბნებიან, რომ ეს შეიძლება გახდეს ჩვენი ევროინტეგრაციის შემაფერხებელი გარემო, მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან დასაფიქრებელი ფაქტორი, რამდენად ღირს იმ რისკების გაწევა, რაც შეიძლება საფრთხეს უქმნიდეს ევროინტეგრაციას და მეორე მხრივ აბალანსებდეს ქვეყნის შიგნით სიტყვაზე თუნდაც საზოგადოებრივ უსაფრთხოებას თუ მოქალაქეთა უსაფრთხოებას თუ საჯარო წესრიგს. ეს ბალანსი სწორად არის შესაძლებელი, მე ვფიქრობ, რომ კარგად იაზრებენ ჩვენი პოლიტიკოსები პარლამენტში, აღმასრულებელ ხელისუფლებაში ამას და რა თქმა უნდა იმედი მაქვს, რომ აქტიური თანამშრომლობით და კომუნიკაციით და დიალოგით ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან მოხდება ამ საკითხის საბოლოოდ გადაწყვეტა.